მოხუცი ალბათ ვიქნები. ასი წელს შემდეგ ჩემზე დაწერენ რა? ასი წელს შემდეგ ჩემზე. ცხოვებას რომ თავიდან ვიწყებდი ამჯერად ბიჭო. ჩემზე ამბობ რომ რაცა უნდა გადამიხადო. არავინ იცის რომ მე სინამდვილეში არავინ იცის რომ მე ეს. პირველ რიგში ჩემთვის მართლა ღამის თევარი ძალიან დიდი სტრესი. ამიტომ ეს ახალი წელი, რომელიც აუცილებლად სტერეოტიპულად დაკავშირებულია 31-ის თევასთან, პირდაპირ არ არის ჩემი საყვარელი სამდგომარეობა. მართლა რაღაც ნარკოტიკივით თითქოს გლიჯავს ყველაფერს, ნამდვილს და გაძლევს ხელოვნურს. აი ეს არის ღამის თემა, ამიტომ ამ თვალსაზრისით ჩემ ფავორიტებში არ ეწერება. საოცნებო, არ ვიცი ხა რამდენადაც არც თოლში მომინდა, უფრო წარმოვიდგინე, რომ ძალიან საინტერესო ადამიანთან ერთად. აღარ თავ საინტერესო ადამიანში გულისხმობთ, აი ვისთან ერთად ყველაზე გიჟობა რა იქნება, რომ თქვათ ხო. იმიტომ რომ აი ეს მეც ხოდ ვიფიქრე, რომ აი პედრო ალმოდოვართან ერთად ძალიან კაი იქნებოდა ახალი წელი მისი საუნდტრეკის ქვეშ. და რაღაც თოვლის ბაბუა პრინციპში, ესე თუ რამე შეიძლება რომ იყოს ჩემთვის ამ ეტაპზე და დიდი ხანია უკვე. იმიტომ რომ სხვა ესე ვერაფერი, იმიტომ რომ ყველაფერი რაღაც ძალიან რეალურია, მაგრამ ახალი წელი რო არ არის რეალური, მასთან ერთად რაღაც ოცნების და ისეთი ეგონია მიხვდეთ, რა ცოტა სასაცილო იყოს ეგ. ყველაზე უფრო დასამახსოვრებელი ახალი წლების სერია ყოფილა, უფრო რა თქმა უნდა ყოფილა და არავის ეს ახალს აღარ საერთოდ თუ იყო ეს ბავშვობაში. იმიტომ რომ ანუ აღარ ბავშვობის ის ნაწილი, სადაც ნუ ეს რაღაცა მხოლოდ სიხარულთან იყო დაკავშირებული, ჩვენ შემთხვევაში ჩემი დის, ჩემ შემთხვევაში და ჩვენი ბევრი ახლობლების შემთხვევაში ეს იყო სოჩაში, სოჩში იგივე, სადაც ყოველ წელს ხდებოდით ახალ წელს და ამასაც დავწერე კიდევაც, რომ აი მართლა ყველაზე ბედნიერი ალბათ მაშინ ვიყავი, იმიტომ რომ პირველ რიგში იმიტომ რომ ბავშვები ვიყავით და პირველი ლეგალური ღამის თევა ეს იყო ჩვენთვის და რაღაც სარკის წინ კოსტუმირებულობით დაწყებული მაკიაჟი თვითონ რო იყიდე რაღაც ჭყიალებს ისმო რაღაცა და ნუ ეს ძალიან დიდ სიხარულთან იყო დაკავშირებული და ეს არის რაღაც როგორც სერია და დანარჩენი რაღაცა ყველაფერი უფრო ცუდი მახსოვს, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც მახსოვს როლების ქვეშ ახალი წელიც. ხო, იმიტომ რომ ახლა რაც არ უნდა წავიდეთ ხოლმე, ჩვენ ამ 90-იან წლებს ვერსად ვერ ვაგდებთ და ამიტომ რაღაცა სასაცილოც კია ხოლმე იმ პერიოდის ყველაფერში, ყველაფერში შემოდის რა და ანუ სუ ჩვენ თავდევია და ეგრეც იქნება ყოველთვის. მეტი განსაკუთრებული მართლა არ მახსოვს, თუ არ გავითვალისწინებთ იმას, რომ შარშან კარი ჩაგვეკეტა და ბევრი გოგოები დავრჩით და დავჭირდა სამშობლო სამსახურის გამოძახილება და კარი შემოავტრიეს. კარგმა ბიჭებმა როლებს დაღალი წამეს მუშაობდეს, ლიზა ასათიან დახდებოდა ეს. მოკლედ, არა, მეტი არ მახსოვს. ამ მე მგონი არც ჩემდას და არც მე არ გქონდა, არ მოგვაწოდეს ესე თოლის ბაბუა არის, არა თავიდან რაღაც სკეპტიკური ის იყო, ანუ როგორც არსებობა მისი არ არის. არ იყო. უფრო რაღაცა мама რო ანაცვლებს ამ თოლის ბაბუას, უბრალოდ ეგრე იყო, იმიტომ რომ ანუ ფულის ჩუქება მახსოვს ძალიან კარგად ახალი წლის იმას პერიოდში. სხვა შემთხვევაში ჩვენთან თოლის ბაბუა არ არსებობდა, თუ არ გავითვალისწინებთ რაღაცა ზეიმებს, მეებს, იმიტომ რომ რაღაცა ალბათ არ არის ხოლმე ის აუცილებლობა, როცა მშობლები, ნუ იმ პერიოდში განსაკუთრებით რა, მშობლები ანაცვლებენ ყველა თვალსაზრისით და ამიტომ არ იყო ჩვენთვის არც ამის დეფიციტი არსებობდა. უბრალოდ ხა მე ჩემ შულს სხვანაირად იმუშები არსებობს და მოგზე ხა უფრო რაღაცების ხაზგასმა საჭირო გახდა და არ ვიცი მაშინ რა თვალიყო ეს. ყოველ ახალ წელს, აი განსაკუთრებით როცა ახლოვდება ეს ისა, ვარ სასტიკად სევდიანი. ნუ ახლა ამას მართლა ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, ჯერ ერთი მართლა იმიტომ რომ გახსენდება ყოველთვის რა, გახსენდება ბავშვობის წინვალი ახალი წლები, როცა ყველაფერი თავის ადგილზე იყო და მე როცა ახლა რაღაცა თავარი გმირები აღარ არიან, უკვე ნუ ისეთი ის გაქვს როგორ განწყობა და რაღაცა მიყვები, რა ქვია მაგას, ჩვეულ როგორც არის, ესე უნდა იყოს. ტრადიცია არაფერი, ისეთი უბრალოდ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ძალიან ლამაზად იყოს მოწყობილი, იმიტომ რომ ეს თეტები შევიკრიბეთ ერთ სახლში და ყოველს
გვინდა ხოლმე რომ ძალიან ლამაზი იყოს, მე ბავშვი როცა ჩდება მით უფრო გინდება რომ ყველაზე ლამაზი დაძვისხე და დანარჩენი ისე როგორც ყველგან ყველასთან რა ვიცი გოზინაყის და აი რაღაცა ცივი პირველი იანვრის გათვალისწინებით. ერთხელ ვიფიქრე, არ ვიცი და სულ მომწონს ეს იდეა, ალბათ არაზოს არ იქნება და დადარჩება ფანტაზიებში, რომ წარმოვიდგინე რომელიმე ევროპულ ქალაქში, ალბათ სავარაუდოდ უფრო ვენაში, როდესაც მიდის ვენის კლასიკოსების მუსიკა, ხო? და წარმოვიდგინე, რომ სულ მიდის, ანუ ღამის 4 საათზეც რომ შეხვიდე, არიან მელომანები ნებისმიერი ეპოქის და ისმის მუსიკა, კლასიკური მუსიკის ხმა, წინა საშობაო, წინა საახალწლო განწყობის და ამ დრო თითქოს დაკარგულია, დრო არა აქვს ამ კონცერტს. ხო, ანუ რაღაცა ისეთ ისეთ დროში გადადიხარ და სივრცეში, რომ სულ მიდის ეს მუსიკა. არ ვიცი რამდენად გამოთქობა. ეგეთი სურვილი მქონია, რომ აი მაგალითად შევიდე რომ ბერლინერ ფილარმონიკერში და ამის 4 საათი იყოს და მიდიოდეს კონცერტი. რაღაც საიდუმლოება აქვს. აი ეგ არის ჩემთვის ნამდვილი ახალი წელი. აი ესეთი რამე მიფიქრია. მაგრამ არ ვიცი რამდენად განხორციელდება ოდესმე ეგ. ერთი ბავშვობის ბუნებრივია, ჩემი ძმა აკეთებდა კალენდარს, სად იყო მაშინ ესეთი ფერადი კალენდრები, საბჭოთა კავშირია, ბრეჟნევი არის პერიოდი ამ მეგონი და ფერადი ფლომასტერები ჩამოუტანეს. და გააკეთა ეს კალენდარი, მე გამიკეთა. ის მახსოვს, რომ სხვადასხვა ფერებით იყო ეს. კუბიკებში ჩასმული 26, 27, 28 და წითელი იყო 31 და პირველი. აა და ამას ეს იყო ძალიან დიდი ისე. მე თაულის ბაბუის ჯეროდა დითხანს ძალიან. და 6-7 წელს ვიყავი, როცა მოვიდა, მაშინ სად იყო თხილამურები და ის და უთხარ ესე დავწერე სლალომის თხილამურები და ბატინკები და ბატინკები მოვიდა ჰეიერლინგები, ესეთი ბატინკები იყო ერთი გადასაკრავი კონდი. არ ვიცი თოვლის ბაბუამ სადიშოა საბჭოთა პერიოდში ეს. შოქში ჩავარდი. დედაჩემმა მითხრა რომ გადი გაიხედეო, აბა რამე ხო არ მოიტანო. სადარბაზოში იყო შიგნით არის. ეტყობა კარები დაკეტილი დახვდაო, ვეღარ შემოვიდაო, ეჩქარებოდაო და გარეთ დატოვაო თხილამურები, ყოველ სპორტები და ეს ჰეიერლინგები. ალბათ 83-84 წელი. და მაშინ ვიყავი შოქში. და სულ ამოწმებდი თოვლის ბაბუის არსებობას. სულ საფრთხებოდი მინდოდა რომ მინახა როდის მოვიდო და ეს აი 12 წლამდე გაგრძელდა. მე იმის მერე ჩავჭი თხილამურებს და ალბათ თხილამურებს მივწერდი ჩემი შვილისთვისაც ალბათ, ხო? ანუ მე ის და ეხა ჩემი შვილი ეს ეწერს დაჩი რომ დადაშს ეს პატარას უმცროსს ეს და მე ეს უმცროსით იწყებს იმან წერა არის. ალბათ მეც დაჩით დავიწყებდი და ჩემით დავამთავრებ. ალბათ რახან ზამთარი, რახან თოვლის ბაბუა უფრო რახან თა მიყვარს და თა გვიყვარს ყველას. ალბათ უფრო რაღაცა სამთი აქსესუარები ალბათ, არაფერი ისეთ განსაკუთრებული. შეიძლება ცოტა ბანალური იყოს, მაგრამ ანუ ყველაზე მეტად როგორი ახალი წელს, ანუ ორი ვერსია მაქვს. ერთი არის ესეთი ვერსია, რომ მოხდე დროის მანქანა თუ არსებობს არაკეთი ძველ საბერძნეთში, არამეს ძველ ეპოქაში, მაშინ ახალ წელს აღნიშნავდა ზაფხულში. საბერძნეთში ან ყველას დიდი დღე რომელიც არის 22 ივნისი თუ ივლისი უცად არ მახსოვს რა. და ნუ აი მან დრამ ესეთი ძველი ბერძნული სიტყვები რომ მივიღო და ერთმერთებთან და ცეკვა-ცეკვით კარგი იქნება. ერთი ეგეთი გაასწორებდა მე მგონი თან ალბათ სხვანაირად აღნიშნავდნენ უფრო ვიდრე ახლა ჩვენ აღნიშნავდა. მეორე ყველაზე მაგარი იქნებოდა, ნუ მე მართლა რეალურად ჯერა და მინდა რომ კოსმოსური მოგზაურობა მოვიწყო ერთხელ ცხოვრებაში, ანუ ერთხელ და სამუდამო წავიდე ჩემთან მოაზრეებთან ერთად რა. და წარმოიდგინე სადღაც ძალიან შორს ხარ ამ ხომალდით გასული და კალენდარში რო იცი რომ ეხა ახალი წელი დადგა და ეს სადღაც შორს სინათლის წლების იქეთ რომელი შენ პლანეტაზე საერთოდ წამოხვედი რო იცი რომ აღნიშნავენ ახალ წელს მაგრამ ნუ შენთვის არ აქვს მნიშვნელობა უკვე დროს იმიტომ რომ სადღაც ხარ ამ ხომალდში რაღაცა მაგრამ მაინც რო აღნიშნავ რა ხოლმე მე მგონი რაღაც ისეთი იქნებოდა ხო ხტები ანუ სამუდამოდ რო წასული ხარ და იცი რომ იქ სადღაც აღნიშნავენ იქ პატარა ბავშვები სადღაც გეტოებში ელოდებიან სანტა კლაუსებს რაღაცეებს და შენ ეკტივდივებ და ფრინავი ხო და ესეთი იქნებოდა თან
შენ თავის შენი წარსული სხვა ცხოვრება რო არის შორს სადაც არის უკვე არ მოხდები რა და მაგრამ მაინც რო აღნიშნავ ეს ჩუვა მაინც რო გაკამოყოლილი და იქ რაღაც ეს რა აცმცმებ და რაღაც ერთი მე მგონი რიტუალად შეიძლება ჩაითვალოს მარტო არ ხოლმე 1-2 საათი თუ გამომდის თქვა 12-დან რაღაცა вообще телеграмма იქნებოდი მარტო რაღაც ეგრე მომწონს შუქებსო ჩააქროპ და რაღაც ებრუც ცინცინოს просто магия და ეს რაღაც ეს магия მომწონს გარეთ რო ხმაურია და შენ რო ჩუმად ხარ და რაღაც მე მგონი შეიძლება შეიძლებაოს ეგ რიტუალად ანუ მე რაღაც ესე მოგდეს ტვინის სტრანდად მოწყობილი არ ვიცი როგორ იმიტომ რომ ხანდახან მოვიწყება ხოლმე მთელი პერიოდები აი მაგალითად შეიძლება არ მახსოვდეს შარშან საფულში რა მოხდა რაღაც და მე რე გამახსენდეს 2 წლის მერე და ეგრე მაგებიიწყება ხოლმე ახალი წლები, ანუ მახსოვს ემოცია, ანუ რაღაც კადრები და რაღაცები, შარშან თუ შარშანტელი ახალი წელი. საერთოდ არ მახსოვს 2 დღე, მთელი წლის განმავლობაში ესეთი არტ პროექტი მქონდა ჩემთვის გაკეთებული, მთელი წლის განმავლობაში ერთ დღეს ვადგენდი. ნაწილ-ნაწილ, ხან ვიღაცას ვკითხავდი, სად ვიყავი, თუ მე კონცერტის ქონია და რაღაცეები და Вообще არ მახსოვდა რა. ხო და ნუ ესეთ მაგიტომ ერთ ახალ წელს ვერ გავიხსენე, იმიტომ ჩემი ერთი ახალი წელი რო გავიხსენო, იქნება ყველა ახალი წლების ნაზავი, ოღონდ სხვადასხვა დღეებში და სხვადასხვა ადგილებში. ერთი ტიპის წიგს კითხულობდი, ძალიან კარგი მკვლევარია სხვათა შორის, იკვლევს იმას ფსიქოდელურ ნივთიერებებს და მაგათ იმას გამოყენებას ადამიანის კულტურაში, რელიგიებში, ვთქვათ, კულტებში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და ესეთი ეს კვლევა იქამდე მივიდა რომ ნუ აღმოჩნდა რომ სანტა კლაუსის ეს მარხილებში შემული ირმები და რაღაცები როგორც ეს ტიპი ადგენს მოდის სადღაც აი შორი აღმოსავლეთიდან სადღაც აი ციმბირი უფრო იქეთ მაგ კუთხიდან და მოდის იქნა რომ ეს ტიპები ჭამდნენ ამ წითელ სოკოებს წითელი სოკოები, მუხამორები ქართულად სხვა შორის ადამიანი ქვია, იქ იზრდება ეს რაღაცები და ეს ტიპი ამტკიცებს, რომ ეს ყველაფერი წარმოიქმნა ხილვე, როცა შამანები ჭამდნენ და ქონდათ ხილვები ამ ირმების სხვა შორის ირმებსაც აჭმევდნენ თურმე და ეს ირმები გიჟდებოდნენ და რაღაცა რა თუ რაც ქვია, ქორბუდა ირმები თუ რაღაც. ხო და წამოვიდა ხილვები და შამანების ხილვები და ეს ფრინავი ირმები და ხო და მაგიტომაც რაღაც ესე არის ამ მაგიასთან კავშირში თუ რაღაცა. ოდესმე თუ მექნა თქვა იმდენი ფული ან რაღაცა დიდი სიამოვნებით ანუ აი სანტას იმას მივიდოდი იმ შამანებთან, მივიღებდი ამ წითელ სოკოს მარხილში ჩავჯდებოდი და ივლიდი რა. ანუ მე თვითონ გავხდებოდი ის მაგია, რასაც ველოდებოდი თქვა ბავშვობაში და მე მგონი ეგ მაგათ ასწორებს რა. იცი რა, არ მიყვარს ახალი წელი. კი არა და არ მაქვს რაღაც განსაკუთრებული ისინი. დამოკიდებულება არ მაქვს აი რაღაც ცაზე იმ ან რაღაც ბავშვობაში მქონდა იმ მომენტამდე სანამ საჩუქრებს ვიღებდი. და იმის მერე როცა აღარ ვიღებ საჩუქრებს, მე აღარ მქონდა ეგეთი რაღაც ერთ-ერთი. მე როკვე თინეიჯერი რო ვიყავი, ცოტა წამოვიზარ და მე ბერლინში ხვდებოდი ხოლმე. ხშირად ძალიან და ნუ ის იგი შეხდებოდა. და ძალიან ვერთობოდი ხოლმე, თორე ისე რომ აი მიყვარდეს და რაღაცნაირად ვემზადებოდი, რამაზე ვოცნებობდი, არა, უბრალოდ მიყვარს, ეხლა მიყვარს ძალიან ოჯახთან ერთად გატარება. აბაკელიას ჩემ ბავშვობის სახლში ყველა ერთად ვართ ხოლმე, ნიკაც იქ მოდის და არ ვიცი საოცნებო, ალბათ ეგ არის რა, თან თუ გინდა რომ ყველა ერთად ვიყოთ ეგრე დიდხანს და ყოველი შემდეგი წელი არავინ არ მოგვაკლდეს და რაღაც პირიქით. სამოქალაქო ომი როცა იყო აქ, ეგ იყო ახალი წელი, ნუ აი ყველა სიგიჟე და არც არ დამავიწყდება, პატარები ვიყავით ძალიან და შევხვდი მთაწმინდაზე ჩემ სახლში აბაკელიას მეორე დღეს უნდა წავეყვანა მახსოვს ჩემი დის იმ დროინდელი ქმრის სახლში ვაკეში რომელიც იყო და ნუ იქ ეგონათ რომ უფრო ისეთი ადგილი იქნება სადაც არ მომწყდება ტყუები და რაღაცები და იმ ახალ წელს მახსოვს რომ სნაიპერები იდგნენ ჩვენ სახურავზე და ნუ ტყუიებიც და იმით მაგრამ ყველაზე მაგარი იყო იმ დროს ვფიქრობ რა მაგარი ტიპები იყვნენ ჩემ მშობლები რომ ისე გააკეთე იმ და ძიმე სიტუაცია როგორც წარმოვიდგენ მე რომ ეგეთ
situația și copilul era suizat de moașer chestră, se îmi moașe tot ce am tăiat, dar pe viață mă stai să pagozi năgrima câte să te atrau am plinat, tu era tu chiar nicozi năgrima câte. Să am o gândire nădus cu Canada, mă de ce mi-a oribă ușa să am cum am gombarit, în ce am gurit să arăt, dar nerta tu era uit, dar nu să am o gândire cu maxos mărtul măgar. Paulis Babuis, armgero, dar asta e tot pragmatul, bauxul, avertizantul, dar armigor, jazz, armigor, gadat smulir, arsebe, clowns, mașină, da, nu Santa Claus, da, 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 შობლები რასაყვარლები არიან ისევ დამიდეს თქო. ეგ სულ უფასებდი მახსოვს და ერთხელ მახსოვს რომ თოვლიანი ზამთარი იყო და ციგა მინდოდა ძალიან ჩუკი გეკი მყავდა და მინდოდა ხის ციგა ძალიან. და აბაკელიას დაღმართია და ნუ სუსრიალებდით. Da, ესე ვთქვი რომ მეთქი აუ თავლის ბაბუ ამიქნებს მომიტანოს მეთქი და მახსოვს რომ ღამე იყო გვიან მეძინა და გავახელთველე ძალიან თოვლი მოდიოდა ბარდიან და გავიხედე მამაჩემი ეს ძალიან სასაცილო იყო ხის ციგა უჭერს და ფეხის წვერებზე შემოვიდა იმაში ოთახში და დადო იმის ქვეშ ნაძვი და ხრი ძალიან ბედნიერმა ჩავიძინა ესე და ეგ იყო და ეგ ეგ ყველაზე კარგად რაც მახსენდება ერთი ახალი წელი მახსენდება მარტო რომ ანუ ეს რა ჩარჩენილი რაც მაქვს ხა 1000 იყო და кай იყო ალბათ განწყობით, მაგრამ აი რაღაც ბუნდოვნად მახსოვს, სადღაც ალბათ მე რე გავიკეთოთ რომ ქიყო ხოლმე რა ქვია, სპორტის სასახლის მიდამოებში იყო ხოლმე, ადრე ძველი ნაოგოდნი იოლკები რო იყო, ბავშვები რო დაყავდეთ. აი ძალიან პატარა ვიყავი ალბათ, იმიტომ რომ ეს ცოტა ბლაში რო არის ყველაფერი. აი ეს რაღაცა ცოტათი ცუდი პერიოდი იყო, თუ რაღაცა ჩაბნელებული იყო ალბათ ის დარბაზი, რომ აი ეს იქა ორი თოვლის ბაბუ რაღაც ცოტათი ქართული აჭონჭხლი ქართულად და ეს სათამაშოებს რო გაძლევდნენ რაღაც ძველ ყუთებში, ხო, ძველი კომპიუტერები და რაღაც ეს ლურჯ ყუთებში. და ეგ იყო ყველაზე ისეთი ახალი წლის ალბათ აი რაც გემრიელად მახსოვს რა და თან ეს ყველაზე კარგი შეგრძნება მაინც არის ისეთი ბავშვობის რაც არის რა და ეგ ჩამრჩა. აი სულ რო ვიხსენებ და თან ესე ვერ აღვიდგინე ეს დეტალურად რა ხდებოდა, მაგრამ მახსოვს ძალიან სასიამოვნო იყო ალბათ იმ უდარდელობისგან და იმ ყოლაფრისგან. რაც იყო რა. ხო და ის ბავშვები ვაფშე არავის არ უცნობდი, მე და ჩემი ძმა მივიყვანა ალბათ მამაჩემ ან ბაბუჩემ, ეგეც არ მახსოვს და ის განწყობა რომ პირველად ახალ სივრცეში ხვდები და ის ათღაც რაღაცა ხალხი არის ცოტათი უცნობი. მაგრამ აი რაღაცნაირი ბავშვური განწყობა რო არის კარგი. ეგ ჩამრჩა ის. აი ეგეც ეხა ჩემი ასარჩევი რო იყოს ახალი წელი ყველაზე კარგად მახსოვს, აი ეს ბავშვობის პერიოდის თქვა ბებია ბაბუები ყველანი. ერთ პერიოდი ფიქრობდი რომ აი ყველაზე ბედნიერი ვიყავი იმ დროს, როცა ყველა ცოცხალი იყო. ანუ აი რაღაცა 13-14 წელს ვიყავი ბოლოს ალბათ პირველი ბაბუ რო გარდაიცვალა რომ აი ისეთი ანუ რომ დავფიქრდი რომ მე თქვი ყველა ცოცხალი ყავს ყველა ბებუბაბა და ისე მიყარდა ყველა რო აი მე თქვი ყველაზე ბედნიერი ვარ თქო და აი ეს ახალი წლები აი ერთად რო ხდებოდი დიდი ოჯახი რო იყო და ჯერ ერთთან აი თქვა ჩემი мама ჩემი ბებია ბაბუები ბიძები აი ჰოი და ეს დიდი გულანკა და მერე მეორე ბებია ბაბუასთან რო წახვიდე ეგ იყო ყველაზე კარგი და აი მანდ მოხდებოდი ახლა ისო თავიდან რა აი მაგას აღვიდგენდი ანუ ყველაზე კაი განწყობა ეგ არის ახლა ტრადიციულად სულ ხდები სახში ახალ წელს რა აი არც ერთი ახალი წელი არ არის რომ სადმე ხდები სახში, ნუ 10 წუთი ნახევარ საათი გავდივარ მე, ნუ ასნაირად მაქის ტრადიციულად შემორჩენილი და აი ეგეთი რა იყოს, არ გავიქცევდი ახლა ეს თავის ტელევიზორით და ყველაფრით და იქ ყველა ერთად რო ზის და რო ხარი, თავის მეზობლები ადიჭარ გამოდი. აი მაგას ვიზავდი ახლა აი დედასწაო რა არც აი სადღაც წავიდოდი პარიზში, იმაში წავიდოდი, ახალ წელი აღათან ისე გამიუფასურდა რომ ერთადერთი რასაც ვინატრებ რომ აი ეგეთ ახალ წელს გავატარებდი, ყველას გავაცოცხლებდი. ჩემი ეს ბებია ბაბუებს და მამას აი ხოდა შეუბერავ ძველ ახალ წელს. ხო ახალი წელი რეალურად არის ჩემთვის, ნუ აი ყოველი პარასკევი ახალი წელივით არის. ხო ყველა პარასკევს მიდიხარ ჟღრიალებ, იმაშები, ნუ აღარ არის ეხა ახალი წელი, რომ რაღაცა განსაკუთრებული დღე არის და გაერთობი, მაგრამ პირიქით დაჟე ცოტათი ამსიამოვნებს, რომ ერთი დღე ეგ რო იყოს. აი მაგ განწყობის რო იყოს. აი ერთადერთი პლუსი კიდე რაც აქვს ცოტათი ვატრაკებ, რომ აი იმდენად ყველა ერთ იმაზეა რა ქვია, აი ხალისი აქვს რაღაცა ყოველას რაღაცნაირი ერთი, რომ აი თქვა მიტინგების პერიოდში რომ გადიხარ და ერთობა რო არის, ხო იცი ხალხში. აი თან დიდი მუხტი რო არის და რაღაცნაირი აურა რო არის, იგივე არის ახალ წელს გზნობ, რომ ყოველას მართლა უყარს ერთმანეთი. კი არა, ატრაკებს და იტყვევენ. აი მართლა უგზნობ, რომ აი ყოველა ერთმანეთზე ყლევდება. აი თოვლის ბაბუას რაღაცა ეგეთი არის რა ბავშვობასთან ცოტათი რომ ანუ აი მაგრამ მახსოვს რამდენი წლის ვიყავი.
თან რაღაცა ყველაზე კაი საჩუქარი იყო მე მგონი ის თან დავინახე როგორ მოხდა ეს ყველა არ არა მაბატია ყველაზე კაი რაც მახსოვს კომპიუტერი მომიტანა თოვლის ბაბუმ რა და ეს დილით ვიღვიძებ და რაღაც ის იყო მარსკოი ბოი იყო ესეთი დიდი ოღონდ რა რაღაც არ ვიცი საიდან ჩამოათრიეს თუ რა ქნეს და ნუ დილით ვიღვიძებ და ხვდება ლოგინა რო გავიღე რა ვიცი რაღაც მელოდება გარეთ თქვა თოვლის ბაბუს მოტანი და გავედი თქვა იქით რა იქით ოთახში და ხედავ აი დიდი ღუთი დევს რაღაც და რო გავხსენი ეს კომპიუტერი დავინახე კინა გული გამისხდა ხო ეგ მაგარი იყო ძალიან და მე შემდეგ წელს სახში მივედი საღამოს მე მიყვანეს ალბათ და ნამდვილად მეც ვთქვა სადარბაზოზე შემოვიდა რაღაც ტრანად რა მე ვთქვი რა ხდება თქო და ის რო შემოვიდა ძალიან პროჭულის ხონდა რა ქვია ჩუი და გავძვერი ეგრევე ესენი რო შემოლაგდნენ სახში რო და ტელევიზორთან რომ მოგალათნენ და გავედი სადაც იქიდან სადაც დავინახე რა გავაძრე როგორ ანუ ეს დამალული რაღაცა მეორე დღისთვის რაც ხო და მაგ მოკვა თოვლის ბა იგი იყო ალბათ 8-7 წელი. არ შეიძლება მოკვდა, მაგრამ ნუ აი მე მთელი თოვლის ბაბუ იყო უკვე мама. ნუ ვიცოდი რა ხო თან ყველა არ დარღვეულეკ ტრადიცია, სანამ ცოცხლები იყვნენ, თქვა აი სულ мама საჩუქრებს მოქონა ყველასთვის. ხო და ეგ იყო, ნუ თოვლის ბაბუ უკვე ვიცოდი რა мама ჩემი იყო. აი ხაც რომ მე ვიან თოვლის ბაბუ мама ჩემი. აბა სხვავინა იყო. არ ბაბუო. Thank you.